15 წელს რო ვიყავი და 126 კილოს ვიწოვინდი მაშინ. ნაღულის პრობლემა დამართა ერთ-ერთმა კვების ექსპერტმა და მიწერა დიეტა, რომელიც გულისხმობდა დილით დამეწყო დეპერსონალიზაცია, ხელების და ფეხების გაციება, კანკალი და ფაქტობრივად 3 კვირა ვიყავი საშინლად. ძალიან ცუდად არა, საშინლად. რა იყო ერთი გადაწყვეტილება, რომელმაც ყველაზე მეტად დაგაზიანა როგორც ფინანსური დროის ჯანმრთელობის კუთხით, რაც არასდროს გააკეთებდი და ვინც გვისმენს, ვინ თავის საქმეზე მუშაობს, უნდა ჯანსაღი კვება. ნიკა კვების ნაწილი უმრავლესობა ადამიანისთვის არის ან წონის კლება, ან მოხარშული, ან წონის მატება, მაშინ როცა რეალურად კვებას აქვს კავშირი მთელს ადამიანის ცხოვრებასთან, ენერგიასთან, პროდუქტიულობასთან, წარადა წარმატებასთან. შენთვის რამდენად არის პირდაპირ კავშირი კვებასა და პროდუქტიულობას შორის და რამდენად პირდაპირ უკავშირებს შენი საქმის წარმატებულობას კვების გამართვას? ჩემი აზრით უმეტესწილად მაგაზია დამოკიდებული, იმიტომ რომ მე ძალიან გზნობიარე ვარ ჭამის მიმართ რა. იქ ნაღულის ბუშს უნდა გაუწიო ანგარიში, იქ ჩემს ჰიპერაქტიულობის სინდრომს, ასე შემდეგ, მოკლედ შაქარს, კოფეინს და ცხიმს ძალიან ცუდად ვიღებ. და ფაქტობრივად მიწევს, რომ აღარ მივიღო ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ნაღულის ბუშსაც დამჭირდა გურნალობა და ვარ ესე. აი, იმდენად მნიშვნელოვანია კვება ჩემთვის, რომ რა გითხრა, შეიძლება მთელი დღე შემიცვალოს არასწორად ნაჭამმა საჭმელმა ან არასწორად დალეულმა სასმელმა. შეიძლება მთელი დღე არაენერგიული გამხადოს, შეიძლება მთელი დღე ჰიპერაქტიული გამხადოს და კონცენტრაცია ვეღარაფერზე შევძლო, სანამ არ ვივარჯიშებ, ვერ მოვიშორებ და ასე შემდეგ. მაგალითად, თუ შევჭამ პეჩენიას სიტყვაზე, რომელშიც შაქარი და კარაქია, სანამ არ ვივარჯიშებ, მანამდე ვერ მოვიშორებ, კარგად სანამ არ მივარჯიშებ, მანამდე ვერ მოვიშორებ ამ მოუსვენრობის განცდას რა. ეხა გუშინ მაგალითად გადაღება მქონდა და ანუ საჭმელი მომშივდა ძალიან და რომ შევდება ნაღულის ბუშტი ძალიან მაწუხებს, იმიტომ რომ იცის რა, არ უნდა მოიშიო, როცა პრობლემა გაქვს მაგაზე. ეხა ბევრი ადამიანისთვისაც ცნობილი ეგ პრობლემა რა. და ისეთ ადგილას ვიღებდი, არაფერი არ იყო ახლოს და მქონდა კარაქიანი პეჩენია და ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი გადაწყვეტილება მაგ დროს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამუშავებს მაინც რა ნაღულის ბუშს და სულ არაფერს ჯობია. და მივიღე და ოკეი, ის სიმპტომები გამიქრა, მაგრამ წამოვიდა ამ კარაქისგან და შაქრისგან, აი ეს მომიჭირა თავში და მთელი დღე, სანამ კარგად არ ვივარჯიში, არ დავიცალე და მე არ წავედი, არ დავიძინე, მანამდე ვერ მოვიშორე ეგ რა. ამიტომ ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია. ვიღაცები არიან არა ინტერესებთ და მარტივად ინელებენ, მაგრამ ჩემთვის კვება არის უმნიშვნელოვანესი. ბოლო პერიოდში საუბრობთ ხოლმე მე და შენ შევხვდებით ერთმანეთს, იყო ეს დამატებითი პრობლემები ჯანმრთელობის კუთხით, სადაც კიდევ უფრო კრიტიკულად მნიშვნელოვანი გახდა არა მარტო რას ჭამ, არამედ როდის ჭამ, რამდენს ჭამ და რატომ ჭამ. იმიტომ რეალურად შაქარს და პეჩენიას არაფერს ვერ ჭით, თუ ყოველ დღეში სამჯერ არ მივიღეთ, მაგრამ შენ შემთხვევაში, იმიტომ რომ დამატებითი პრობლემები დაიწყო, უფრო სამენეჯმენტოა. მაგრამ ცოტა უკან რო გადავიდეთ. საერთოდ რა წერტილში დააყენე პრიორიტეტად კვება, ან სად გაგიჩნდა კითხვა. იმიტომ რომ უბრალოდ ადამიანი, ვინც ღამეს ათენებს, დილას იწყებს, მუშაობს, მით უმეტეს თავის საქმეზე, სულს, გულზებს ამაში, მისთვის გაბრუება, უენერგიობა, უძილობა, ლიბიდოს დანაკლისი, აპათიურობა არის პროცესის ნაწილი, საქმის ნაწილია. და მაშინ როცა მარტივად შეიძლება, არც თუ ისე, მაგრამ სწორ მიმართულებებით კვებით ამის გამოსწორება. შენ სად დასვი პირველად კითხვა, რომ რაღაცაში ხო არ არის საქმე ჩემი კვების ან ჯანსაღი ცხოვრების მიმართულებით? 15 წელს რო ვიყავი და 126 კილოს ვიწოვინდი მაშინ, ძალიან მსუქანი ვიყავი და უკვე გაუსაძლესი იყო ეს სიმსუქნე. გარეთ რო გამოდიოდი ეგრევე ოფლიანდებოდი, დიდი დისკომფორტი იყო ზოგადად გადაადგილება ზაფხულში ჩემთვის და მოკლედ საწმელს ვერ შოულობდი ჩემს ზომას და მოკლედ საშინელება იყო რა. და მაშინ თქვი რომ მეთქი ეს უნდა გამოვასწორო და მაშინ დავიწყე დიეტა და 15 წლის ვიყავი ეს დიეტა რო დავიწყე და იმის მე სულ შეიძლება ის დაგვარად ვაკონტროლებდი კვებას. თუმცა ბოლო რამდენიმე წელი ავურიე, მაგრად რო იზრდები მე აი მაგალითად თუ 20 წლის ასაკში სულ ვიყავი კვებაზე კონცენტრირებული და იდეალურად ვიკვებებოდი, რასაც ქვია შეიძლება უნაკლოდ ვიკვებებოდი, დრო რო გადის, საფიქრალი და საზრუნავი გემატება, ღირებულებები გეცვლება და კვება სიმხელა მნიშვნელობას აღარ აძლევ, იმიტომ რომ ბევრად ისეთი მოსაგვარებელი და ყურადღება მისაქცევი რაღაცეები ჩნდება შენ ცხოვრებაში რა და
მე იაზრებ დიდი ხანი რომ მიივიწყებ კვებას, მე იაზრებ რომ თურმე კვება არის ის რაც აუცილებელია და მე გიწევს ისევე დაბრუნება, გინდა არ გინდა მოგიწევს ასაკის მათებასთან ერთად. ამიტომ ეხლა დღესდღეობით კვებას ვიცავ განსაკუთრებულად, ბოლო თვენახევარში 10 კილო დავიკელი და ყველა ამჩნევს მაგას. ეს მომიწია იმიტომ რომ ჩემმა ამ საქმეზე ორიენტირებულობამ და კვების მივიწყებამ მიყვანა ნაღვლის პრობლემამდე და ეს დიეტის გარეშე საშინელება კი იცი რაც მოხდა ეგ ცალკე ისტორია როგორ კინაღამ საგიჟეთში გამიშვეს მაგას უნდა შევეხო და თუ კომფორტული იქნები რო გაგიზიაროთ. არა პრობლემა რა ვიცი. საინტერესო кейსია. ეს AI-ის დამსახურებაა ფაქტობრივად დღეს რომ არ ვზივარ აგე ლისტთან რო არის ფსიქიატრიული მანდ. ზუსტად მანდ გამიშვეს. ხო და მივხვდი რომ აუცილებელია ისევე და დაუბრუნდი სწორ კვებას და ახლა მაქსიმალურად სწორად უკვებები. ამ кейსამდე და რაც დაგემართა ბოლოს მანდ მივდივართ რამდენიმე არასწორი გადაწყვეტილებებით როგორც მივედით მანდ. შენს პრაქტიკაში საქმის და კვების რა იყო ერთი გადაწყვეტილება, რომელმაც ყველაზე მეტად დაგაზიანა როგორც ფინანსური, დროის ჯანმრთელობის კუთხით, რაც არასდროს გააკეთებდი და ვინც გვისმენს, ვინ თავის საქმეზე მუშაობს, უნდა ჯანსაღი კვება, რას ეტყოდი და მაგის მერე კითხავ რა იყო ერთი გადაწყვეტილება, რამაც ყველაზე მეტი ბენეფიტი და სარგებელი მოგიტანა. კვებასთან დაკავშირებით ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაწყვეტილება იყო ცხიმის ამოღება საჭმელიდან, იმიტომ რომ მივხვდი რომ ცილებზე კონცენტრაცია ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და ცხიმის შემცირება ბევრად უფრო უკეთესად მუშაობს, ვიდრე სიტყვაზე კეტო დიეტას რო ეძახიან რა. ზოგადად ეს ნაღვლის პრობლემა დამართა ერთ-ერთმა კვების ექსპერტმა დამიწერა დიეტა, რომელიც გულისხმობდა დილით ჩაის და კარაქიან პურს. და ამის მერე ამ ყველაფერმა დამართა მაგრამ მეავსება კარაქიანი პური რა. და ამის მერე ამ ყველაფერმა რაც დამართა ეს ნაღვლის პრობლემა მომიწია სერიოზულად დიეტაზე გადასვლა, თორემ ძალიან ცუდი შედეგები მივიღე. პირველად რო გამიზიარე რომ შევხვდით, იმდენად უცნაური იყო განსხვავებული სიმპტომი, რომ ერთი ან კაცი იფიქრებდა რომ ნიკა ხო არ იგონებს ამას რაღაცები ხო არ იჩვენება, ან მეორე რეალურად რაღაც მიზეზი ქონია, რომელსაც მე მივედით თურმე ნაღვლის ბუშტიდან წამოსული პრობლემა იყო კიდე ბევრ ამასთან ერთად. რატო გაგიჭირდა შენი აზრით ამ ყველაფრის კომუნიკაცია სხვა პროფესიონალებთან? ან მათ რატო ვერ გაგიგეს? ხელოვნური ინტელექტი რატო დაგჭირდა საერთოდ? მოდი, სანამ აქამდე მივალ ჯერ მოუყვეთ რა მოხდა. მოკლედ მოხდა ეგეთი რაღაცა, რომ ამერიკაში მქონდა დაახლოებით 3 კვირიანი მოგზაურობა. ამ 3 კვირიანი მოგზაურობის განმავლობაში ბევრი ბურგერები, ბევრი ყავა, მოკლედ, თან ყავაც ძალიან მიყვარს და ხორცი ხო მით უმეტეს. და ერთ დღესაც ნიუ-იორკში რო ჩავედი, მე ვფიქრობ, რომ სიცივემაც თავის იქნა, იმიტომ რომ მაგ დროს სიცივე თურმე ძალიან მოქმედებს. დამეწყო დეპერსონალიზაცია, ხელების და ფეხების გაციება, კანკალი და თავბრუსხვევა. რო არიცი რა, როგორ იდგე ფეხზე და ასე შემდეგ. იმ დღეს სასტუმროში მისვლამ საღამოს და გათბობამ, კარგად გათბობამ მიშველა, თან დროც გავიდა, მთელი დღე ისე ვიყავი, გარეთ რო დავდიოდი, ცუდად ვიყავი. და მე ეს ყველაფერი საქართველოშიც რომ ჩამოვედი, გაგრძელდა 3 კვირის განმავლობაში, მქონდა გულის აჩქარებები, სუნთქვის უკმარისობა, ხელების გაციება, კანკალი, ძალიან მცივანა გავხდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ექიმთან როგორც კი მივედი, რა თქმა უნდა, მაშინ წავედი ექიმთან, დამისვეს ესეთი დიაგნოზი, რომ პანიკური შეტევა გაქვს. რაც თავიდან არ მივიღე, იმიტომ რომ არასოდეს არ მქონია მსგავსი პრობლემა რა და არც რამე ისეთ ნერვიულობდი, რომ პანიკური შეტევები დამართნოდა რა, მაგრამ მითხრა, როგორც ამიხსნეს, ეს ისე შეიძლება დაგიწყოს, რომ საერთოდ მეთქი, ოკეი, კაი, არ ვეთანხმები, მაგრამ ნახოთ, იქნებ მართლაც მეუნეთ. რომ პირველი ვიზიტის მერე ექიმთან ვიყიდე ის დამშვიდებლები, რაც დამიწერეს. მარტო მუშაობდა, სასწრაფოზე მჭირდებოდა, ვერ სუნთქავდი და ველნოდი, მეთქი ვერ სუნთქავ, მიშველეთ რაღაცა, რა ცუდად ვარ. მიზომავდნენ იმას, ჟანგბადს როგორ ითვისებდა სხეული, იდეალურად იყო ყველაფერი, სატურაციას მიზომავდნენ, იდეალურად იყო ყველაფერი, რაღაც დილით ვიღვიძებ, კარგად ვარ, მე ვხდები ცუდად.
რა ხდება, ვერ გაიგეს ვერაფერი, მე მეორე ნეიროპათოლოგთან ვიყავი, მეორემაც იგივე პანიკურია, მესამეს და რო ვიყავი, შენო ნეიროპათოლოგი აღარ გჭირდება, ფსიქიატრი გჭირდებაო და რო დაურეკე ვინც მირჩია, აგერ ჩემი მეგობარიაო და დაურეკეო, ერთი კითხვა დაუსვე. მაგ დროს უკვე მე AI-სთან მაქვს საუბარი დაწყებული. და AI მეუბნება, რომ ნაღლის ბუშტის პრობლემას გავს ეს ყველაფერი. რომელიც მე ვაგუსის ნერვს აწვება, იმიტომ რომ კუჭი თურმე მეორე ტვინია ადამიანის ხელში და მე ეს არ ვიცოდი რა თქმა უნდა, ხა არ დამჭირვები არის. და როდესაც გამიშვა თავის მეგობართან და ამას დაურეკე, ერთი კითხვა დაუსვი რა, რომ 7 საათი ვარ ხოლმე მეთქი ცუდად დაახლოებით თქო რა, სანამ კარგად გავხდები. და შეიძლება რომ პანიკური შეტევა 7 საათი გაგრძელდეს თქო და ყველაფერი შეიძლებაო ასე მითხრა და მან მივხვდი რომ უკვე მატყუებდა და მეთქი აბა კარგად იყავი, გავთიშე ტელეფონი ეგრევე და უბრალოდ ავდექი და ხელოვნურ ინტელექტს ვკითხე რომ რა ვქნა. ნუ ხელოვნურმა ინტელექტმა მითხრა რომ წადიო ჯერო ეხო გადაიღეო. წავედი, გადავიღე, მაგრამ დაუშვი შეცდომა. ნაჭამზე მივედი. და ჭამიდან 1 საათში ნახეს რომ ზომა იყო 27 კუბი. და მითხრა რომ ეს ნორმააო. ხელოვნურ ინტელექტს რო ჩაუგდე საბუთი ეს რაც დამიწერეს, მითხრა რომ არ არის ეს ნორმა, უფრო დიდია ვიდრე უნდა იყოს, თითქმის ორჯერ დიდიაო, 13-14 უნდა იყოს. მეთქი ექიმმა ესე მითხრა, ექიმი მაგრამ ახაც კითხა დაუჯერეო, მაგრამ სტატისტიკურად დიდიაო რა. ყველა ადამიანს თავისი ნორმა აქვს, ესე მიპასუხა. მაგის მერე რჩევარჩევით მივედი სხვა გასტროენტეროლოგთან, მითხრა რომ კიდე და გასტროენტეროლოგმა ჩახედა თუ არა, თქვა რომ ამაზეო მიგითხრა რომ ნორმააო. მეთქი ესე იქ მითხრეს, სადაც გამიკეთეს. არაო, რას ამბობ, ახლა უნდა იყოს 13-ო, 14-ო. ზუსტად ის ციფრები მითხრა, რაც ხელოვნურმა ინტელექტმა. მოდიო ხვალო წადი და უზმოზე გაიკეთეო. გავიკეთე უზმოზე და აღმოჩნდა 56. თითქმის ორჯერ დიდი, ვიდრე უნდა იყოს 30 უნდა იყოს, თუმცა მაქსიმუმ მოცულა. და მეთქი ჯემინაის, მეთქი საღოლ ძმა, შეყოფილ ხარ მართალი. დავიწყეთ კურნალობა და ხო, რატომ მეუბნებოდნენ, რომ ხელოვნურ ინტელექტთან რომ დავიწყე საუბარი, ნეიროპათოლოგებსაც უთხარი რომ მეთქი ხوار შეიძლება რომ ნავლის ბუშტი იყოს, იმიტომ რომ ხელების ნავლის ბუშტი იყოს, იმიტომ რომ ბურგერების, ბევრი ბურგერების ჭამის მერე დამეწყო. ანუ ეგ იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ რომ ბურგერებს ჭავდი 7 დღის განმავლობაში გადამულა თითქმის ყოველდღე კი არა და ყოველდღე და მაგის მერე დამეწყო. და ესენი მეუბნებოდნენ რომ არა ეს ესე ვერ იქნებოდა, რადგან ნაღლის ბუშტს თურმე ხელების და ფეხების გაციება არ ახასიათებს. და ხელოვნური ინტელექტი მეუბნება რომ ახასიათებს. სიმპტომია ერთ-ერთი. ექიმები მეუბნებიან რომ არ არის სიმპტომი. ხელოვნური ინტელექტი ჯიუტად იმეორებს რომ სიმპტომია. როგორც მე აღმოჩნდა ერთ-ერთი ჩემ მეგობარს თურმე ისეთი პრობლემა ქონია ნაღლის რომ ექსპერტია უკვე მაგ საკითხში. ნაღლის კუთხით არის, ნაღლის ექსპერტია. და მაგან მითხრა რომ რას ლაპარაკობო, ვინც ეგ გითხრაო, იდიოტიაო, ხელების და ფეხების გაციება როგორ არ ახასიათებსო, მეო ზუსტად ეგ პრობლემები მაქვს და ეს ხარის დაჭერა და ეგეთი რაღაცები რაც ამიღწერა, ყველაფერი დაემთხვა. ხო და ამ გასტროენტეროლოგთანაც რო ვიყავი და ესე მე საბოლოოდ ეკომ ყველაფერი დაადასტურა რა. დავიწყეთ მკურნალობა და დაახლოებით ყველა სასწრაფო კიდე რაც არის რომ 3 კვირის განმავლობაში პანიკურ შეტევებზე მკურნალობდნენ ნეიროპათოლოგები და მეუბნებოდნენ რომ ცხიმი ჭამე შენთვის კარგიაო. და ეს ხო კლავდა საერთოდ პირველ რიგში ცხიმი. ამ შემთხვევაში თუ მედიკამენტები იყო ის გაბრუებდა, ვერც არ ყვევდი უკეთ იყავით. მედიკამენტებს მაძლევდნენ, ხო, დამამშვიდებლებს მაძლევდნენ და ასე შემდეგ და სულ დაბალი წნევა მქონდა მაგის გამო და დაბალი წნევის გამო სულ ცუდად ვიყავი და უკვე გაბრუებული ვიყავი. ნუ საშინლად ვიყავი რა, ფაქტობრივად 3 კვირა ვიყავი საშინლად. ძალიან ცუდად არა, საშინლად. და დავიწყე თუ არა ნავლის ბუშტის მკურნალობა დაახლოებით 1 კვირაში უკვე ჩდევით ვიყავი. გავულატავდი, წავედი ხაჭაპური ვჭამე და დამაგდო ისე. მე ექიმს ვდაურეკე, მეთქი რავი ხო არ გვეშლება, რატო ხდება ესე და რატო? და მეთქი ესე კარგად ვიყავი უკვე და შენ გეგონაო 1 კვირაში მოაგვარებდი მაგასო? და მე ამომაჩინე რომ თურმე ნავლის ბუშტს ჭირდება 6 თვიანი მკურნალობა, რაც ჩემთვის სიგიჟე იყო, მეთქი რა ის 6 თვე, მე ამას უფრო მალე დავაპატარავებ და დავიწყე დიეტა. და როგორ იდეალურად ვიცავდი იცი ყველაფერს, რომ აი просто გადავწდენა არ მქონია რა. და ერთი თვის თავზე მივედი, მარტო ახალ წელს მქონდა მცირედი გადაცდენა, ისიც გოზინაყი რაღაცეებიცაც არა რა, უბრალოდ სადაც შეხვდი იქ კვება რო იყო, იმას ვჭამდი იდეალურად შეფსბურგებული არ იყო, მაგრამ ყველაფერს ჯემინაის ვეკითხებოდი, რომ სურას ჩაუგდებდი ესე, წარმოგიდგენე, შვედურ მაგიდაზე სურას გადავიღებდი, აქენა რა ვჭამო მითხარი. და მომინიშნავდა რა ვჭამო და იმეებს ვჭამდი. და ნუ რაღაცები გადაუხვია ახლა იქ. ერთი თვის თავზე რომ მივედი,
56-დან 42-მდე ჩამოსული იყო და ყველა გაკვირვებული იყო, რომ ესეთი სწრაფი შედეგი ძირითადად არ ახასიათებს ხოლმე. და ეხლა უკვე მეორე თვე დავიწყეთ და გაცილებით უკეთესად ვარ რა. ეხლა აქ მოსვლამდე მომიწია და ცუდი რაღაცა დაღლის ბუშტისთვის ცუდი თუ ისე გადასარევი საჭმელი ვჭამე. ტუნას სენდვიჩი, შებოლილი ტუნათან და ცოტა წამაბარბაცა, მაგრამ ხოძევა რა. და ეს რო ყოფილიყო სადღაც დეკემბრის დასაწყისში, სანამ მკურნალობას დავიწყებდი. წარმოგიდგენია, 12 ნოემბერს გამოფრინდი ნიუ-იორკიდან. ჩამოვედი ისა რაღაცა 14-ში სიტყვაზე, აქ უკვე ხოძე ვიყავ. ხო 14 ნოემბრიდან 18 დეკემბრამდე, თვეზე მეტი თურმე, მე წვალობდი. და 18 დეკემბერს დავიწყე მე მკურნალობა. და ეხლა უკვე საკაიფოთ ვარ რა შედარებით, ანუ თურმე -10 კილოც წონაში, რაც საოცარი შედეგია, იმ დიეტის გამო, რასაც ვიცავ და არ ვარღვევ. და ბევრად უკეთესად ვარ რა. ნიკა ეს თვე და ერთი კვირა რაც გამოვიდა ამოვარდნა. ანუ რეალურად არ იყავი ამ ქვეყნად. არა. მე მაგრამ ოქტომბრიდან გათიშული ვიყავი. შენი საქმეები დააზარა რა? რა თქმა უნდა. ანუ ვერაფერს ვერ ვაკეთებდი, ყოველ დღე ექიმებთან ვიყავი. ამ ერთი თვის განმავლობაში ერთი 500 ლარის წამლები მაქვს მარტო ნაყიდი, დამამშვიდებლები და ერთი 2000 ლარამდე გამოკვლევებში, 2000 ლარზე მეტი გამოკვლევებში და ექიმებში მაქვს დახარჯული. პლუს დაზღვევა მაქვს. ანუ აი არა ამ ქვეყნიურად სამჯერ მაქვს მარტო სისხლის ანალიზი გაკეთებული ერთ თვეში. ეხლა მივედით კითხვამდე, სადაც არის ყოველთვის დებატები. ეს დაუცველი ჯანსაღი ყვება ძვირია? არა. ჩემთვის არა. იმიტომ რომ ისედაც იმდენი მიჯდება ყვება. რომ სახში ფაქტობრივად ვერ ვჭამ, გარეთ ვჭამ, სულ გამოძახებაზე ვარ, ისედაც იმდენი მიჯდება, რომ არანაირად ძვირი არ არის. სახში თუ გააკეთებ, ძვირი კი არა, საკმაოდ იაფია. ძალიან იაფიც შეიძლება ითქვას რა. რა გჭირდება, ხო? ბრინჯი, წიწიბურა, ქათმის ხორცი და გოსტნეული. და კვერცხი. არაფერი ახლა ისეთი, რომ ვერ გაწვდე რა. აი ნახე მანდ რა არის მნიშვნელოვანი ადამიანი ვინც იძახის რომ ჯანსაღი ყვება ძვირია, როგორც წესი, იშვიათი გამონაკლისები და გვაქვს ქვეყანაში პრობლემა, სადაც შეიძლება ესეც პრობლემა იყოს ნამდვილად. მაგრამ როგორც წესი, აი რაც მასობრივად მისმის და რო ვეკითხები კარგი და შენი ყვება მაშინ როგორია, არის გამოძახებული სწრაფი ყვება. რომელიც როგორც შენ თქვი, არანაკლებ ძვირი ჯდება, ვიდრე გამოძახებული შედარებით უკეთესი არჩევანი. ანუ რეალურად მან საქმე უკვე პრიორიტეტებზე მიდის და იმის ცოდნაზე რა არის ჯანსაღი და არა ჯანსაღი. მარტო მოხარშული ბრინჯი ხო არ არის ჯანსაღი. ძალიან მარტივად გეტყვი ახლა პირდაპირ კაცო. შენ თუ პრობლემა არ გაქვს რომ კონკრეტული კომპანია ვახსენო ყვების. დეგუსტო ფიტნესი აქვს, დეგუსტოს, რაზეც ძირითადად ვზივარ. ყოველ დღე შეძდით შეკვეთა ბრინჯისა და წიწიბურის, ქათმისა და წიწიბურის რა, ერთ მისამართზე. ყოველ დღე მოვაქვს ღირს 12 ლარი. აი, მეტი იაფი რა უნდა ჭამო გამოძახებით, უბრალოდ რო ხდები შაურმა ღირს 12 ლარი. მეტი იაფი რა შეიძლება ჭამო. დღეში ერთხელ ჩიხირთმა მჭირდება, რომ წვნიანი მაინც მივიღო, საჭიროა და ჯანსაღი წვნიანებიდან მარტო ეგ ვიცი, ვიდეაში, სხვა არაფერი. თან გიყვარს? მიყვარს, ახლა ჩაკაფული უფრო მიყვარს, მაგრამ ხდები ჯანსაღი წვნიანებიდან ეგ ვიცი, ბორში რაღაც არ შეიძლება, მაინც კომპოსტო რო არ შეგნით და რაღაცა ეგ შეიძლება რა. თავს კარგად გძნობ მიღებს მე, მაშინ ეგრე გაგწევ. კი, ანუ დაჟე ცუდად რო ვარ, აი გუშინ მაგალითად ახლა რა, მთელი დღე გადაღებად ის რო ჭამე და რაღაცა ვიყავი ცუდად. და აი გძნობდი სხეულში, გძნობდი რომ ცილოვანი ის მჭირდებოდა. ანუ მე ყოველთვის უსმენ ხოლმე სხეულს, რაც ქშია ის გჭირდება რა და მშიო და იმენა ჩიხირთმა მშიო და მეტი არაფერი, ეგრევე გავარდი წისქვილში შევედი როგორ იცი? მანქანა სადღაც მივაჩერე, ტიპი გამოვიდა თუ არა, ეგრევე შევაყენე იმის ადგილას მანქანა. გუშინ ჩიხირთმა დამიჯდა 300 ლარი. მანქანის გამო დავა ზუსტად. ტიპი გამოვიდა თუ არა, შევაჭერი ეგრევე. ანუ მან მიდი ხარ წისქვილთან წარმოვიდგინე და გამოდის მანქანა და აყენებ რა. გონია რომ რავი გაგიმართლა პროსტა. თურმე ძმას ვიღაცას ჩაბურუშუშებიას ალბათ ყოლია გაჩერებული ის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების პარკინგზე. და ნიშანი რამე არ დგარა რა, იქ დაბლა უნდა დახედო. რასაც უნდა დახედო, იმაზე ვიდექი. და თან ძალიან ცუდად ვიყავი რა, ის რომ ჭამე და რაღაცა ვერ ვიყავი ხო, ძალიან რაც ვერ ვიყავი ხო ზე რა, თან მე საორჯიშო წავედი.
გლუკოზა რო დავარდა იმის ჭამის მერე ვარჯიში რო დავაყოლე ზემოდან ხო საერთოდ გაანადგურა ეს ყველაფერი და მაქანავებს რა და შევარდი იმენა შევარდი მეთქი სადმე დამსვით და ჩიხირთვა მომიტანეთ ეგეთი ვიყავ და უცბად დამსვით ჩიხირთვა მომიტანეთ ჭამე და 1-15 წუთში ყველაფერი გასწორდა რა და ამოვედი საში კუკუნით რაღაც მერე გამახსენდა რომ დივანი ხო და საყიდელი იქვე და იკეტებოდა რაღაც ეთოს გადავიარე უცბად მეთქი აბა ის რომ უნდა წამეღო რა და საში მივედი კისკისით რა ანუ ჩვეულებრივად ძალიან მნიშვნელოვანია ყვება რა განსაკუთრებით თუ რაღაც ჩემთვის სახასი აი მე როგორც მაქვს რაღაც პრობლემა სიტყვაზე ჯანმრთელობის ეგეთი რაღაც თუ გახო მით უმეტეს და ისე ძალიან მნიშვნელოვანია ენერგიისთვის მნიშვნელოვანია ზოგს გონია რომ ხორცს რო შეჭამს ენერგიაზე იქნები არა და ხორცის მონელებას იმდენი ენერგია ჭირდება რომ შეიძლება დაგაგდოს მით უმეტეს დიდი პორცია თუ ჭამე მით უმეტეს დიდი პორცია თუ ჭამე და მით უმეტეს ღორის ხორცი თუ ჭამე კატასტროფაა ცხიმი არის ნუტრიენტი რომელიც ყველაზე დიდხანს ტოვებს საკვებს საშუალებას სისტემაში კი უფრო მძიმედ ხარ უფრო დიდხანს ხარ მძიმედ და ამასობაში ენერგიაც მიყვება კი ენერგიაც მიყვება და მონელებას უნდა რა აი მოშორებას ცხიმის მოშორებას უნდა დიდი დრო ძალიან მე ხშირად ცხიმოვანი რაღაცეები იწოს შებერვასაც რა რომელიც შეიძლება შენ ვერ შეატყო რომ შებერილი ხარ მაგრამ იმიტომ რომ სულ შებერილი ხარ ხო და მე ეცე აღმოაჩინე რომ თურმე სულ შებერილი ვიყავი და არ ვიცოდი რა არც გაწუხებს ანუ აი რო გაწუხებდეს რაღაცა ეგეთი რამე არ არის რა უბრალოდ ხარ შენთვის ხარ და გონია რომ ეს არის ნორმალური მაგრამ სინამდვილეში თურმე უკეთესად შეგიძლია იყო და რო გონია რომ ღიპი გაკვებისგან თუ შეიძლება ეს უბრალოდ იყოს შენი დამახასიათებელი თვისება რომლის გამოც ზოგს უკეთებენ აპენდიციტის შეცდომით რა და რატო ძალიან საინტერესოა მეც მქონდა ეგ პრობლემა ამან რა ნაწლავში გაზი თურმე ისე შეიძლება დაგროვდეს რომ ჩვეულებრივად არ გაწუხებს რა ანუ რამე არც გამოყოფ ამგას არაფერი უბრალოდ ჩვეულებრივად ხარ და დადიხარ ჩვეულებრივად არაფერი არ ხდება ისა და გაწუხებს ტკივილით და მტკიოდა და ეს ექიმები მეუბნება ეგ მანდ რო ტკივა კუნთის ბრალია ბიჭო აი ჰაგ ტკივა მაგრამ სულ კუნთი როგორ მტკივა რით ვერ გაიწელა რა აი კუნთია ეგ რო შიგნით ორგანო იყოს გამოჩნდებოდა ყველაფერი გადაგო კუნთია და მე ერთმა ძალიან კარგი ადგილას დავდივარ ეგ უეჭველი უნდა თქვა რეაბილიტაციისთვის ჰილს კლინიკი რა რომლებაც იმენა ხერხემალი გადამირჩინეს რასაც ქვი და მანდ არის ერთი გოგონა ექიმი და იმან მითხრა რომ მე მაქვსო აპენდიციტის ოპერაცია ტყუილად გაკეთებულიო რა გაზების პრობლემა მქონდა ნაწლავშიო და ბევრ ადამიანს აქვს ძალიან ეგ პრობლემაო არ არის აუცილებელი რომ გამოყოფდე მაგ გაზებს შეიძლება უბრალოდ გაწუხებდესო და იცის ტკივილი აპენდიციტის ადგილას. ტკიოდა ბიჭო, მაგრამ ტკიოდა აპენდიციტის ადგილას, მაგრამ რო ამოწვევ ვიხრები, ხტები ქუსლებზე არაფერი რა, პროსტო მტკივა. ეს მეუბნება, ხელოვნური ინტელექტი მეუბნება, რომ არ არის აპენდიციტი რა, არის გაზები, მაგრამ არ უჯერებ მაინც. მიუხედავად იმისა, რომ წინაზეც მართალი აღმოჩნდა, არ უჯერებ და მე ამ გოგომ რომ ამიხსნა და ისა ეხოზეც გადამოწვევაზე რომ მივედი კიდე, აღმოჩნდა რომ თურმე მაგის პრობლემაა. და კვების ამბავი რა, ეგეც. კვებაც გამოვასწორე თუ არა, ეგეც გამოსწორდა რა. ტკივილი გამიქრა, რომელიც დიდი ხანი მაწუხებდა. და მეგონა რომ კუნთის პრობლემა მქონდა. თურმე რა ის კუნთი არაფერი კუნთი არა. უბრალოდ ჩვეულებრივი ბევრ ადამიანს აქვს თურმე ეს პრობლემა, შეიძლება კუნთი გეგონოს რომ გაჭიმული გაქვს და მაგ დროს უბრალოდ გაზები გაწუხებს, რომელიც ძალიან ბუნებრივი მოვლენა ადამიანს. ვიღაც შეიძლება ამაზე გაეცინოს ახლა უხერხულობაზე, მაგრამ არ არის ეგრე რომ რაღაცა რომ დადიოდე და გამოყოფდე მაგაზებს ეგრე არ არის. ჩვეულებრივად შეიძლება ისე გაწუხებდეს, რომ ვერც გებულობდე. და ბევრი მიზეზი შეიძლება კონდეს. ზოგიერთი ადამიანისთვის ცხიმი, ზოგიერთი ადამიანისთვის ლაქტოზა, თუ ლაქტოზას აუტანობა აქვს, ზოგიერთთვის ბევრი ბოსტნეული. ზუსტად რომ იდეალური საკვებია ბოსტნეული. აი მაგალითად ბროკოლი, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი საჭმელია, ხო? მაგრამ გაზების ქარხანას ეძახიან რა. თორემ ეგეთი რაღაცეები დავარეგულირე, ამოვიღე და всё რა. ანუ აღარც მტკივა, აღარც მეწვის არაფერი. წვაიცის გვერდზე არის და მეუბნებოდა yes და მეუბნებოდა რომ არის კუნთი. რომელიც დაზიანდა. თურმე რა დაზიანდა. ნიგა რეალურად კვებაზე როცა მიდგება საქმე იაფია, ძვირია, მან თავარი კითხვა ისმის დაგიგმილია კვება თუ დავგვეგმავი. იმიტომ რომ კვების და პროდუქტიულობის სტილში რაც ვიცით, ადამიანებს ვისაც მაგალითად წონის კლუბა უნდათ. ძალიან საინტერესო ამბავია, როცა მიუხედავად იმისა, რომ მთელი სოფლიო გადმოვიდა სამუშაო მჯდომარე სტილზე,
50 წლის წინანდელთან შედარებით ეხლა 80% სამუშაოების მჯდომარეა, მაგრამ ამასობაში გაიზარდა ფიზიკური აქტივობით დაკავებულთან დარბაზები სავსეა, მათ შორის საქართველოში იმატებს ტენდენცია. მე კითხვა ისმის, რატო ვერ დავაბალანსეთ? საქართველოში 75% ის დასრულების არის ჭარბწონიანი ან სიმსუქნის მქონე. ანუ რატო ვერ აბალანსებს მეტი ვარჯიში მჯდომარე ცხოვრების წესს? და მე მათ ზუსტად, იმიტომ რომ 3 საათი შენ კვირაში 1 საათი სამჯერ ვარჯიშობ, 3 საათი ვერ აბალანსებს 100 რაღაც საათს რაც რჩება. მოდის ყვება. ჩვენ ვიცით რომ დაუგეგმავი ყვება კვირის განმავლობაში იწვევს საშუალო სტატისტიკურად 2000 და დაუგეგმავი ხემსი პლუს 1500 კალორიის, ანუ შენ თუ დაგეგმილად იყვებე 3000 კალორიის დეფიციტი შეიძლება წახვიდე ყოველკვირეულად, რაც სწორი წონის კლებისთვის ძალიან ადეკვატური შუალედია. ხო, სხვათა შორის წონის კვების იმასაც მნიშვნელობა ქონია რა. სისწრაფეს. ძალიან დიდი სწრაფად დავიკელი და ხელოვნურმა ინტელექტმა მითხრა, რომ ეხლა ცოტა მოუკელი, არ შეიძლება ესე და მე შენს კითხე მაგაზე. იმიტომ რომ თვენახევარში 10 კილო მინუსი. ჩემი წონისთვის ძალიან ბევრია და ხელოვნურმა ინტელექტმა მითხრა, რომ ოპა, всё, ეხლა მანდ გაჩერდი, წონა როგორც გითხარი. მან გაჩერდი, არ შეიძლება ეს, ეხლა ცოტა უნდა მოიმატო შენ წონაში, იმიტომ რომ ცხიმის გასვლასთან ერთად სხეულიდან გადის ვიტამინებიც, რომელიც მერე ვეღარ აღდგება, ვერ ასწრებს სხეული მაგის აღდგენას. და ეს არის სერიოზული პრობლემა. ასე რომ საერთოდ არაა სწრაფი კლება კარგი, არსებობს ჯანსაღი კლების სიჩქარე. რომელიც არის კვირის განმავლობაში სხეულის მასის 0.5%. ხო, მაქსიმუმ. ანუ 100 კილოგრამი ადამიანი 1 კილოგრამს უნდა იკლებას კვირაში. ხო, ეგ მე სიმართლე გითხრა ეგრე არ ვიცოდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში Gemini-ს დაუჯერე და ცოტა იმოსქენი რა. მე მივარღვიე პურით. იმიტომ რომ პური ჩემთვის ყველაზე ჯანსაღი მერღვევაა რა. ანუ ეხლა შენთვის მნიშვნელოვანია რომ ისაკვები რომელიც დისკომფორტს გიქნს ამოიღო პროცესში ყველაფერი გააკეთო ნაღლობის ჯანმრთელობისთვის და ამასობაში ექსტრემალურად კალორიულ დეფიციტში არ მოიქცე. იმიტომ რომ სითხის დანაკარგი, კუნთოვან მასას კითხვის ნიშანი ედგება და მით უმეტეს შენი საშუალო სისტემის ჯანმრთელობისთვის სწორი სითხე, კუნთოვანი მასა არ წავიდეს ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. და აქ უკვე დაგეგმილი ყვება როცა შემოდის და მე კვირაში 3000 კალორია დაუზოგე უკვე წავედი სასურველი მიმართულებით. იმიტომ რომ ადამიანებს უჯდებათ პროტესტის ნიშანი, მით უმეტეს დაკავებულ ადამიანებს დროის ნაწილში. მე ვერ წავიღებ სამსახურში ყვებას და მესმის. ოღონდ ამასობაში მნიშვნელოვანია რომ კი არ უნდა წაიღოს აკვები, დაგეგმილი უნდა იყოს. რას ნიშნავს დაგეგმილი? მე თუ მაგ დაგეგმილი რას ვიძახებ, როგორც შენ შემთხვევაშია წეწებურად და ქათამი, რა წერტილიდან დაახლოებით რამდენ ხანში მოაქვს და მე რამდენ ხანში ვასწრებ ჭამას, ეგ უკვე არის იმდენად დიდი ნაბიჯი წინ, რომ შენ არ გიწევს იმაზე დარდი, ვაიმე სახლიდან ვერ წამოვიღეს აკვები. აი, ყველაზე გადაობა არის ჩემი შეკვეთების ისტორიას განახებ ხა ჯიგარო რა. აჰა. просто ჩაყევი რეები მაქვს ნაჯავი. ფრესკო დე გუსტო ფრესკოდან ბანანი. ჩიხირთმა, ბანანი. ქათაიმ ბროკოლი წეწებურათი. ანუ რეალურად ესე უნდა გამოიყურებოდეს ადამიანის სწრაფი ყვება. სწრაფი ყვება რა არის? მარტივად და ძალიან ჯანსაღი საჭმელი, რაც არ ვიცოდი. კი, როგორ არა? ჩაკაფული სხვათა შორის, ოღონდ ხბოსი. ძვლის ნახარში, სადაც შემოდის საქმეში 100 საათიანი ფასტინგი გავაკეთე წინა კვირას. და პირველი რაც არის რეკომენდაცია არის შენი საჭმელობელი სისტემის ადეკვატური მუშაობის განახლებისთვის ძვლის ნახარში, სადაც შემოდის ამინომჟავები როგორც არის გლიცინი, რომელიც არის პირდაპირ საკვების შენი ნაწლავისთვის. ნაწლავი, რაც საკვებს ამუშავებს, თვითონაც კვება ჭირდება. წარმოგიდგენ, უჯრედები იკვებებიან კონკრეტული ენერგიის წყაროსთვის, რომელსაც გლიცინმა შეუძლია მისცეს. ან მაგიტო ხორცის წვნიანები იდეალურია მით უმეტეს საჭმელობელი სისტემის პრობლემებისთვის. აი, ძალიან მაგარი ყოფილა. როგორც საჭმელი ყოფილა ერთ-ერთი ტოპი და ჩვეულებრივი ჩიხირთმის ექსპერტი ვარ. ექსპერტი ჩიხირთმის დარგში, აი სულ ვიცი სად როგორი ჩიხირთმა. აი, რეიტინგი შემიძლია დავდო ჩიხირთმების ქართულ რესტორნებში, რომელსაც ვერავინ ვერ აჯობებს და ტოპ 3 ჩიხირთმა ძმაო. ეხა ნახე. მესამე ადგილზე გავიყვანდი ქართული სახლის ჩიხირთმას. იმიტომ რომ ეს არის რა ქვია. სხეულობა რაც აქვს, არც ძალიან სქელი არაა და არც ძალიან თხელი არაა. არა, ბოდიში, მესამე ადგილზე გავიყვანდი წისქვილის ჩიხირთმას, იმიტომ რომ ცოტა სქელია, მეორეზე ქართული სახლის ჩიხირთმას და ტოპი არის HB-ს ჩიხირთმა აქ. აი ტოპ რაღაცა ზღაპარი ჩიხირთმა აქ რა, ძალიან მაგარი. ბიჭო, აი, იცი რა კაი სხეულობა თხელია, ძალიან სქელი არ არის, როგორც ჩანს,
კვილით არ აკეთებენ, რაღაც სხვანაირად აკეთებენ. სხვათა შორის ერთ-ერთმა შეფმა ამიხსნა, რატო არის იმაში ერთ-ერთ რესტორანში ვიყავით, სადაც საშინელი ჩიხრტმა იყო რა და იმან ამიხსნა რაღაც არ მახსოვს ზუსტად და მეთქვა მე მგონი ჭადის ქვით რაღაცა მითხრა რა ურევენო და მაგის გამო სქელიო. ხო და ამისით ხელია მწვანილებია კარგად შეზავებული რა, საკაიფოდ მოდის მწვანილები თვითონ ჩიხირთმაში და უფრო სუპივით იჭმევა, ვიდრე სქელი ბლანტი მასასავით რა. აი, წისქვილის ჩიხირთმა გემრიელია, მაგრამ ბლანტია. შედარებით. ისეთი არა, როგორც ის იყო, მაგრამ და HB-ს არის ტოპი. აი, ყველაზე კაია. ჯერჯერობით რაც ახლა ამდენი რესტორანია რას ყველგან არ მიჭამია რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერჯერობით ტოპია, ნომერი 1-ია რა, ძალიან მაგარია. ხო და აი ეგ რა. ნიკა დროის ნაწილი ბევრი ადამიანისთვის ჯანსაღი მით უმეტეს დაკავებული ადამიანისთვის არის დროის დანახარჯი და შენცი რას აფასებენ ადამიანები, ვინც მით უმეტეს თავის საქმეზე მუშაობენ, დრო. ხო, რა თქმა უნდა. მაგრამ ამასობაში შემოდის კითხვა, ჯანსაღი არის დროის დანახარჯი თუ ინვესტიცია? შენ როგორ უყურებ ამას და მე გიტყვი რა აზრი მაქვს ჩამოყალიბებული? მე ვიტყოდი რომ დროის დანახარჯი არ არის პირიქით ეკონომიაა დროის. რა ნაწილში? აი, ჯერ მოდი მითხარი რა ნაწილშია დროის დანახარჯი ჯანსაღი ყვება. დილით მიწევს გამზადება. რისი, კაცო? თუ გაამზადე ხო, მაგრამ მე ვიძახებ, გამოძახებაზე ვიბაზრებ. ანუ შენ მეუბნები რომ სწორად შეგიძლია გამოიძახო. რა თქმა უნდა. კაი, გავაკეთე. მოდი ავიღოთ ყველაზე მაგარი წვადი. ხო? თბილისში, ცეცხლიანითო. გამოიძახე. აი ხო ძალიან მაგარია. ჭამე, სწრაფად მოვიდა. ხო? ბაზარი არა, სისრაფი აქვს, გემო ტოპია, პური ტოპი მოყვება, მწვას ჯობია, ისეთი პური მოყვება, ტოპია. რო შეჭამ მაგას. ჯერ ერთი სწრაფად ვერ ჭამ ისეთი მშრალი და მძიმე საჭმელია. და მე რო ცოტა დრო მაქვს ჭამისთვის. ეგ ერთი. სწრაფად ვერ ჭამ. მაცადე, მან არ დამთავრებულა. მეორე, მაგას რო შეჭამ გაბრუებული ხარ ერთი საათნახევარი ვერაფერს ვერ აკეთებ მინიმუმ. ანუ სურო ოფისში მოგიტანონ, ჭამიდან 2 საათნახევარი დაკარგული გაქვს. გამიგე? ეხლა მოდი შევხედოთ ალტერნატივა, იგივე ფასად რა მოგდის. ჩიხირთმაც მოგდის იგივე ფასად დაახლოებით. და დეგუსტოს ისიც, ფიტნეს ეს ქათამი და ციციბურა. დეგუსტოს ქათამი და ციციბურა 2 მოგდის მაგ ფასად რა. წარმოიდგინე, 2 მოგდის. ჭამ ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ სუბუქი საჭმელია. ერთი ფილია, დაახლოებით 200 გრამი, წკაპ, всё, აღარ არის და ციციბურასაც უმარტივესად ჭამ. და ჭამის მერე ეგრევე შეგიძლია ჩვეულებრივად იმუშაო, იმიტომ რომ სიმძიმეს არ გძნობ და არ გთიშავს, მივარდნილი არ ხარ რა. იმიტომ რომ არც პური გაქვს და არც ღორის ცხიმი შეგნით. ახლა დროის ეკონომიას თუ მივხვდებით, ჯანსაღი ყვება უფრო ეკონომიურია ბევრად, დროში. აი, ბევრად უფრო ეკონომიური არის, ბევრად. ანუ შენ მეუბნები რომ მე ყოველდღე ვიგებ ლანჩის მერე 1 საათი რო არ ჩაუმეძნება მაგიდასთან მაგას. მინიმუმ. ანუ კვირაში 1-ის დამატებით სამუშაო დღე მომატება, იმიტომ რომ 8 საათი. მე მეტს ვიგებ, იმიტომ რომ მე იმდენად მიჭირს ეგეთი რაღაცეების გადამუშავება, რომ თუ არ წავედო ვივარჯიშე, გათიშული ვარ, აზრი არა აქვს რა. მაგრამ მე ხარ რთული შემთხვევა ვარ, პრობლემები მაქვს რაღაცეების, ხო, მომნელებელ სისტემაში და მაგიტოა ხო, ვიღაცას არა აქვს. მაგ პონჩი ვიზახ, მაგრამ წვადი თავის შოთით ყველას დააგდებს. აი ეს არის მეკწერდილი რისუაც სულ ყოველს აუხსნა და შენი აზრით ეხა ხო გასაგებია და ბევრ ადამიანმა ისმის. შენი აზრით რატო არ ირჩევს დაკავებული ადამიანი ამ გზას და რატო მიუყვება იმას, რაც მისთვის ნაცნობი, ცნობილი და მარტივია? აგიხსნი. მაგის პასუხი მაქვს, რომელიც 95% შემთხვევებში მგონია რომ სწორი იქნება. რა შეუკვეთოს ფიქრობს რომ მოშივდება მერე? ანუ დაგეგმე. ხო და აი ეგ თემა და ეხლა ნახე როგორი სიტუაციაა. როდესაც გშია არაადეკვატური ხარ, ანუ არაადეკვატური შეიძლება არ გახდე მთლად, მაგრამ რაციონალიზმს კარგავ. რაც უფრო გშია, მით უფრო კარგავ რაციონალიზმს. ანუ ცოტა რო გშია შეიძლება პურისკენ წაგძლიოს სულმა ძალიან თუ გშია, შედარებით მეტად თუ გშია, ოღონდ სწრაფად იყოს და რა იქნება არ ფიქრობ და რა 2 კვირა რო გაშიმშილონ, შეიძლება კაცი მოკლა, ოღონდ საჭმელი გაჭამოთ რა, ხო ხდები? მაცივრის სიმის გადაგაფარება მაგასაც მიეყო. ხო, ან შეიძლება ვიღაცა ესე სოსისი ესე გაჭამოს და რაღაცა მოგთხოვოს სადაცლო და კაც და всё რა, ეგაა შენი კაცობა, მორჩა. ხო და ან მაგას ვამბობ რა, რომ შიმშილი, ანუ არ უნდა მანამდე უნდა გამოიძახო საჭმელი, სანამ შეგაწუხებს შიმშილი. თორე შიმშილი რო შეგაწუხებს, მერე მაგას ქვია სხვათა შორის
Power of Now ქვია წიგნს, მან არის კარგად აღწერილი ბიპოლარული ემოციები, რომელიც იმ წამს გაბედნიერებს, მაგრამ მერე ნანობ. ხო და იმ წუთას შია და შეხედე და ახლა გემრიელად გამეყურება მწვადი. დავაი, ვაფშე არ ფიქრობ მაგის მე რა მოგივა. შეჭამდა, ჩემი რა ვქენი. ეგ თემა, მიხვდი? ჭამა ჩემზე მეტად ვინც გусმენს არ ამგონია ვინმეს უყვარდეს რა, მაგრამ ხო ხდები მე რაც მაწუხებს ეგ არ მომწონს ხოლმე. ეს ძილიანობა და ასე შემდეგ რა და ზედმეტი წონა, რომელიც ძალიან შემაწუხებელია ჩემთვის. ამიტომ, ხო. ნიკა პრობლემა რაც დღეს გვაქვს სოციალურ ქსელში, მედიაში, არ ვიცი, ჯანსაღმობის მიმართულებით, არ არის ის რომ ინფორმაცია არ მაქვს. პირიქით, იმდენი ინფორმაცია შემომდის თავში, მიჭირს გამოვარკვიო რომელია სწორი და რომელი არ არის მართალი. და ამასობაში იმდენად ვიბნევი, რომ მე ვიწყებ არასწორი ნაბიჯის გადადგმას, ვიღებ შედეგს, რომელიც სწორია, იმ ნაბიჯს მოყვა. ოღონდ ჩემთვის არასასურველი. და მე ვიჭედები, ვანებებ თავს მეორე ორშაბათს ახალ წელს ვლოდები და აი ამ წრეზე ვტრიალებ. შენ ფილტრი რა გაქვს? რო აიღებ სოციალურ ქსელს, რა დროც გაქვს ჩამოსკროლა უყვებაზე ამოგიგდო კონტენტი. ცოტა ხანი გაჩერდი, მე ყველა უყვებაზე ამოგიგდო. აი 10 ცალი რო ჩამოსკროლე. რა ფილტრით უყურებ, რა ინფორმაცია შემოუშვა ერთ ყურს და რა გაუშვა და რა ინფორმაცია შემოუშვა და დაიტოვა. ჯო აღარაფრის აღარ მჯერა სიმართლე გითხრა. ნახე კონტენტ კრეატორობას ახასიათებს ერთი თვისება რა. ხდები რამდენად ყალბია კონტენტ კრეატორების უმეტესობა, იმიტომ რომ გაიცნობ ამათ და უმეტესობა ისეთი ყალბია, რომ უბრალოდ გიცინება მე ხალხი რომ მაგას უსმენს და მაგის რო ჯერა და აღარაფრის აღარ მჯერა, იმიტომ რომ ნახე, ჩვეულებრივ ადრე, როდესაც სანამ კონტენტ კრეატორი გავხდებოდი, ვიდეოს რო უყურებდი, სხვანაირად აღვიქვამდი. და ეხლა ვიდეოს რო უყურებ, ხვდები რეალურად როგორ გაკეთდა ის ვიდეო. მაგალითად, ადრე თოპგირს რო უყურებდი, ვფიქრობდი რომ რა მაგარი ტიპები არიან, ნახე როგორ სიმართლე თქვა და ახლა გავიზარდე და მივხვდი რომ თოპგირის სცენარი, როგორ იქნებოდა თოპგირი, ჩემი საყვარელი გადაცემა. ვინც იყო მაგის მენეჯერი, შექმნა პროექტი, მოიყვანა ჯერემი კლარკსონი, კომპანიებთან გააფორმა ხელშეკრულებები და ჯერემი კლარკსონი მოდიოდა ის მაგარი ტიპი რომ მეგონა ბავშვობაში, მოდიოდა და აწვდიდნენ ხელში ფურცელს. და იძახდა რომ ჩვენ დღეს ხელშეკრულება გვაქვს დადებული ტესლასთან, შენ უნდა ილაპარაკო ასე. მე ამაზე ტესლა გვიჩივლებს, ატყდება ერთი ამბავი და მისი პოპულარობა გაიზრდება. და ხვდები ვიაზრებ რომ რასაც ლაპარაკობდნენ, უმეტესობა იყო ბულშიტი. მაგის გამო ახლა არ შევზღებიან ეგენი რა, იმიტომ რომ ჩემი ბავშვობისთან ასოცირდებიან, მაგრამ მაგათ ნალაპარაკებს ჭეშმარიტებად აღარ მივიჩნევ. და ეხლა ჩემი ფილტრი მაქვს. ეგეთი გაკეთებული რა. რაც უფრო დამოკიდებულია კონტენტ კრეატორი თავის შემოსავლით, თავის კონტენტზე, მით უფრო ნაკლებად მჯერა მისი. ყველაზე მეტად მე იცი ვის ვეძებ ხოლმე? ვეძებ ისეთ ადამიანებს, რომლებსაც თავისი ბიზნესი აქვთ. დიდი ფული იშოვეს და მერე დაიწყეს კონტენტ კრეატორობა. იმიტომ რომ მისთვის კონტენტ კრეატორობა შემოსავლის წყარო კი არ არის, არის საკუთარი ხედვის ხალხისთვის ჩვენების ასე ვთქვათ სურვილი, ანუ თვით რეალიზაცია აკლია ეგეთ ადამიანს და მაგით ცდილობს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მილიარდერი იყოს, აი მაგალითად შარკების ერთ-ერთი ტიპი არის, ძალიან მაგარი YouTube არხი დაიწყო და ეყვება როგორ აზროვნებს მარკ კუბანი და რითი განსხვავდება სხვებისგან. ეხლა მაგას მაგრა ფეხებზე კიდია, რამე მოსყიდული საუბარი რა. იმიტომ რომ არ არის მისი შემოსავალი დამოკიდებული მაგაზე. მეც ყოველთვის იმას ვიძახდი, რომ მე იმიტომ შეიძლება დამიჯეროს ადამიანმა, როდესაც ვლაპარაკობ, რომ ქართული კომპანიები არიხდიან იმდენ ფულს სიტყვაზე, რომ მე რამე შემიცვალოს რაღაცაში. ანუ იმას არ ვიძახი, რომ ნახე, შემიძლია ის თქვა, რომ აი მე ვერ მიყიდი და რაღაც, მაგრამ არ მევასება ეგეთი ბაზარი ხოლმე რა. მე არ მიყვარს ადამიანი რომ მეუბნება, მე ვერ მიყიდი. მე მიყვარს რომ მეუბნება ადამიანი რატო ვერ ვიყიდი. მიხვდი? და მე იმიტომ ვერ მიყიდიან, მორალურად ბაზარი არ გავიყიდები, მაგრამ მაგას არ ვიძახი პირდაპირ სათქმელს, რომ ვერ გადამიხდიან იმდენ ფულს, რომ მიყიდონ. არ დახარჯავენ მარკეტინგში მაგდენ ფულს რა. უბრალოდ აი ეს არის ზედმეტი ფილოსოფიისა და ჰეროიზმის გარეშე მარტივი მიზეზი. აი ეგეთი მარტივი მიზეზების ჯერა მე. და მაგიტომაც რა, აი ისეთი განხილვები, რომლებიც აი მაგალითად ქარვაო რა არის, ხო?
მანქანების განხილვით შეულობს ახლა მიიწვია რაღაცა ბრენდმა. მე ხო ვიცი რომ იმ ჯიგარმა მეტ ვოტსონმა რო შეუკვეთა Porsche GT3 RS ამქარვა უთი აქვს შეკვეთილი. ესე იგი დამოკიდებულია და ის იმაზე ზრუნავს რომ მას შემოსავალი არ მოაკლდეს. გამიგე, ცოდიტები კი არ არის მაგის გამო ახლა კაცო, ყველა მასე აკეთებს საბოლოო ჯამში, მაგრამ მაგას არ უსმენ რა, ყველა რა უმეტესობა. მაგრამ მაგას არ უსმენ, usmen ისეთ ტიპს, რომელსაც ცალკე ბიზნესი აქვს და უბრალოდ მანქანებს განიხილავს, იმიტომ რომ ევასება რა. სიტყვაზე ვიძახი. მაგ სფეროში. ან ტექნიკები ცალკე დიდი ბიზნესი აქვს, მაგრამ ტექნიკებზე ბაზრობს პროსტა იმიტომ რომ ევასება. ყველა ადამიანს აქვს რაღაცა თავისი ბავშვობის ტრავმა. როდესაც იჩნდება ტიპი, რომელიც მდიდარია და ბავშვობის ტრავმა აქვს ის რომ მშობლები არ უსმენდნენ და უნდა რომ ხალხს რაღაცეები უთხრას ისე როგორ ხედავს თვითონ სამყაროს, ეგ არის ყველაზე ჯანსაღი წყარო. მასე ვარ კვების თემაშიც რა. აი ხა მაგალითად საკაიფოდ ვაკვირდები და საკმაოდ უსმენ ის ტიპი რო არ ბერდები, don't die ტიპი რა. იმიტომ რომ იმ ტიპს იმდენი ფული აქვს, არ ჭირდება არაფერში რომ ვიღაცისგან რაღაცეები აიღოს რა. რაღაც მომენტში შეიძლება მაგანაც აურიოს, იმიტომ რომ რაღაც გაკოტრდეს და ძალიან მაგრამ ჯერჯერობით არ ეთყობა ეგ. მაგას უსმენ მაგალითად. ბრაიან ჯონსონზე იძახი. ბრაიან ჯონსონი, კი ბატონო. და საბოლოო ჯამში მივედი იქამდე რომ აღარავის აღარ უსმენ, იშვიათი გამონაკლისების გარდა ხელოვნური ინტელექტისა. იმიტომ რომ ხელოვნურ ინტელექტს ეგ მიკერძოებულობა არ აქვს. და დასეტაპებული მაქვს ჩათი. ეხლა განახებს ჩემ ჩათს. ნახე ჩათს რა ქვია? კაცი ხელი? პირველი ჩათი ნახე. ჯანმრთელობა. კი ბატონო. ამ ჩათში მე მოყოლილი მაქვს ყველაფერი ჩემი იმის შესახებ, ყველა ჩემი ანალიზი მაქვს ატვირთული. პერიოდულად ვახსენებ ხოლმე ყველაფერს და ველაპარაკები. აი მოდი ვცადოთ აი ბოლო რა მაქვს ვიზებული. ოდესტონი 2 ცალი რომ დავლიო ერთის ნაცვლად შეიძლება? ვეკითხები. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მეთითებული მაქვს რომ პასუხი დამებრუნოს არაქართულ ლიტერატურაზე დაყრდნობით. რომ დატრენინგებული ინგლისურ ენაზე რადგან არის ეს და უცხოენებზე და უფრო მეტი ლიტერატურა იქ მოიპოვება, იქედან იფიქროს რა, მაინც არ მინდა ის მომენტი გამოს. ხა ყოველთვის სწორს კი არ მეუბნება, ზოგჯერ სისულელესაც მეუბნება რა, მაგრამ ბევრად უფრო ნაკლები შეცდომის პროცენტულობა აქვს ჩემთვის ვიდრე ადამიანებს, ჩემს პრაქტიკაში. ფაქტია, აგერ ტიპი მთელი თვის განმავლობაში მიმტკიცებდა რომ ქონდა ნაღვლის პრობლემა და ქართველი ექიმები მკურნალობდნენ პანიკურ შეტევაზე. ამიტომ უსმენ ამას. რაღაცა მჭირდება. ასე მაქვს social media manager-ი ხედავ დაბლა, დასეტაპებული. ამას ჩაუგდებ ხოლმე ჩემს ეცის შედეგებს და ვეკითხები შემდეგი რა ვქნა. და თვითონ იმას ვიზავს ხოლმე, ანალიზს გავუკეთებს ხოლმე, მეუბნება სად რა ცვლილებების შეტანა ჯობია, მე მაგას მე ვაანალიზებ, რა თქმა უნდა მე ხო ჩემი ცოდნა მაქვს და მე მაგას ვაანალიზებ და მაგის მიხედვით მე მივყვები რა. და ასე მაგ დასეტაპებული რაღაც სისტემური ინსტრუქციები მჭირდება ხოლმე ჩემს იმაში რა ქვია, ტექნიკური ენაზე და ასე შემდეგ და რაღაცა სულ ამას ვიმაშვებ. Copywriter-ი აი, ნახე, copywriter-ი მაქვს. დაახლოებით 1 წლის წინ ანალიზებს გეუბნები, მე და შენ შევხვდით საღამოს და შენ მეუბნები ხელოვნურ ინტელექტთან კვებაზე ქონდა საუბარი და მეუბნები რომ წერ და აბა კვება დავაწერინე ჩემზე მორგებულიო და კაცო ჭადი დაიწყო დილად ვგიჟდები ჭადით დილის დაწყებას და საიდან იცოდა მე არ მithkomს გახსოვს ეგ ვარიანტი ანუ გვაუცებს ეს ინსტრუმენტი რაც ისტორია ადამიანის ხელში ძალიან სასაულო რაღაცა იზამს სად აქვს ლიმიტაციები ჯერჯერობით შენთვის შენ ვისთვის არის კვების ნაწილში ვის ეხმარება ვის ვერ ეხმარება გეტყვი სად აქვს რაღაცა მომენტებში ახასიათებს ხოლმე გაშტერება რა და რაღაცა სისულელეს რომ მიპასუხებს ხოლმე ვეტყვი რომ კი მაგრამ ეგრე რატო არის მე ვიცი რომ ასეა გადახარჯავს ხოლმე ამას და მეტყვის რომ იცი ნიკა მართალი ხარ მე გადავამოწმე და შენ სიმართლეს იძახი მასეა კიდევ კარგი გადაამოწმე ვამოწმებ ხოლმე სხვაგანაც ვამოწმებ რა ChatGPT-ს და Gemini-ს ერთად ვეკითხები ხოლმე ზოგჯერ კითხვებს რაღაცეები ნახე ხელოვნური ინტელექტი კარგი არის ადამიანის ხელში რომელსაც იმაში რაღაც სპეციალიზირებული ცოდნა უკვე აქვს მაგალითად მე რო ეხლა ესავდგე და ხელოვნური ინტელექტი მივცე მარკეტოლოგს ვაფშე სხვა დონეზე გამოიყენებს და რომ მივცე ტიპს რომელსაც მარკეტინგი საერთოდ არ იცის მარკეტინგში ვერაფერს ვერ იზამს იმიტომ რომ კითხვას ვერ დაუსვამს სწორად შესაბამისად ის სწორ პასუხს ვერ დაუბრუნებს და გააკეთებს სისულელეს და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კითხვას როგორ უსვამ
ხო და აი ეს სწორი ადამიანის კალაშნიკოვივით არის რა, მაიმუნს თუ მიცემ შეიძლება თავი დაიღუპოს, მაგრამ კილერს თუ მიცემ შეიძლება ასკაციან არმიას მოერიოს რა. მაგარი იარაღია, ძალიან უბრალოდ სპეციალიზირებული ცოდნაჭერია მის მოხმარებას. უნდა იცოდე რა კითხვები დაუსვა. მაგალითად, მე მაგალითად რას ვაკეთებ ხოლმე, იცი? წერ რომ მინდა რომ ხელოვნური ინტელექტი დავასეტაპო ნუტრიციონალურად. ჩემი პრობლემები არის ეს. დამიწერე პრომპტი, რომლითაც ამ ხელოვნურ ახალ ჩას დავასეტაპებ ნუტრიციოლოგად, ოღონდ ინფორმაცია უნდა მოიძიოს უცხოურ ენებზე დაყრდნობით, სანამ რაღაცას მეტყვის მინიმუმ 5 ჯერ გადაამოწმოს სხვადასხვა წყაროში და მომცეს საუკეთესო შეწონილი საშუალოს მქონე პასუხი. აი ეგეთ რაღაცას მიმოშვები ხოლმე. ეს მიგენერირებს პრომპტს და მეუნება რომ გინდა გავითავისო ეს პრომპტი, აქ მნიშვნელოვანია რომ უთხრა რომ არა. შენ არა. გაჩერდი? მანდ გაჩერდი ახლა შენ? მე ეს პრომპტი მიმაქვს, ვაგდებ ახალ ჩატში. ვამოწმებ ჯერ ხონა სწორად გაიგო რას უთხარი, რომ დამიწერს ამ პრომპტს, მე ხო ვიაზრებ რომ იმას მეუნება რა შესაძლოა და რაც მინდა. ჩავაგდებ ახალ ჩატში და ის მუშაობს ხოლმე მე საკაიფოდ რა. ამ თულით და იარაღით მივალ წერტილამდე, სადაც ცნობიერების რაღაც დონეზე უფრო მეტი ადამიანი უფრო სწრაფად ამოვა. ეხლა რას გულისხმობ? ანუ ეს არ არის ის 20%, რაც პერსონალიზებას, ინდივიდუალიზაციას, accountability-ს, ანუ პროცესში რო დავრჩი მაგას ჭირდება, ამას ვერ მაძლევს. მაგრამ იმ საბაზისო დონეზე რო ავიდე, რომ ჩემ თავს არ ვავნო, აქამდე შემიძლია მოვიდე. და თუ ესეა, გამიხარდა, იმიტომ რომ აქ კითხოს გვისვამ ხოლმე მე აკადემიის ნაწილზე. კაცო, ყვებას რაღაც ოდნა უნდა ხელოვნური ინტელექტი არსებობს. და ხوار გეშინია ხელოვნური ინტელექტის. მიხარია, იმიტომ რომ იმდენად გაიზრდება ადამიანების რაოდენობა და კიდე მიკურს რო არ იზრდება. ანუ როგორ არის დღემდე შემორჩენილი მითი, რომ დილით ლიმონი, წყალი და თაფლი ცხიმს წვავს. იმიტომ რომ აი ეს იმდენად ბაზისურია, ნებისმიერ ხელოვნურ ინტელექტი მithumetes დამპროპტილი ისეთ პასუხს მოგცემს, რომ შენ მიხვდე რა არის და რა, ანუ რეალურად მივდივართ მაინც იქამდე, რომ ადამიანებმა არიციან რა კითხვები უნდა დასვან. იმიტომ რომ ჯანსაღყვებაში ბევრი რამეა სწორი ნაბიჯი. სწორი ნაბიჯია, რომ ბევრი ბოსტნეული ჭამოს, სწორი ნაბიჯია, რომ მეტი ცილა მიიღოს, სწორი ნაბიჯია, ფიზიკური აქტივობა დაიწყო. აი ხა, შემდგ ომის სწორი ნაბიჯი რომელია ჩემ ცხოვრებაში დავნერგო. აი მან ჭედავ. მაგრამ საბაზისო დონემდე იმდენად სწრაფად ამოვა ცნობიერება და აღარ მოგვიწევს ისეთ მითებთან თამაში, რომლითაც მე ჯანმრთელობა შეიძლება დაიზიანო. აი ეს מחარებს ყველაზე მეტად. მე იქნება ზევით აუცილებლად ნაწილი, სადაც ჭირდება პერსონალიზაცია, ცოდნა, პრაქტიკა, მაგრამ აი ამ დონეზე რო ვავალთ, იქნება ჩემთვის ძალიან სასიხარულო. მე მგონია რომ სკოლებში დაიწყებენ ხელოვნური ინტელექტის მოხმარების სწავლებას რა. და რა აკრძალვას. არა, ვიცი შეთქვეშ აკრძალვას, მოხმარების სწავლებას დაიწყებენ ხელოვნური ინტელექტის, იმიტომ რომ აი სანამ ხელოვნური ინტელექტი სანამ Gemini იქნება და რას ვაკეთებდით? ხო, research როგორ ვაკეთებდით? Google-ში ვწერდით რაღაცა საძიებო ფრაზას, მერე გადავდიოდით ცალ-ცალკე ყველა გვერდზე და ვნახულობდით. იგივე საკეთებს ეს ოღონდ სწრაფად, ჩემზე 10,000 ჯერ უფრო სწრაფად რა. გადადის Google-ში, სხვადასხვა ინფორმაციას ნახულობს და იმაზე მიბრუნებს შეჯამებულ პასუხს. ანუ რაღაცები შეიძლება შეეშალოს, მაგრამ გადამოწმება უნდა იცოდე რა. ეგ არის და ეგ. ნიკა დაკავებულ ადამიანის ცხოვრებაში, ხა ვინც გვისმენს და უყურებს, კვების ჭრილში ერთი რჩევა რას მიცემდი. ან შეგვიძლია არ გააკეთო შეკვეთა. ძალიან კარგია და ეგ მარტო ემოციური არის. მან ფიზიოლოგია, ტვინის ახალი წარმონაქმნი არის შედარებით აი შენ რაციონალიზმი. შეუკვეთე სანამ მოგშივდება. აი ესე იდეალური სლოგანია. შეუკვეთე სანამ მოგშივდება. შეუკვეთე სანამ მოგშივდება. ჯანსაღყვება დროს რა გართმევს ინვესტიცია. მე ცოტა დრო მაქვს კიდე თუ გინდა შეგვიძლია გავაგზავნოთ. სუპერ, კი, მაშინ ამას მესვიზენ რა ქვია ამ ნაწილს ახსნე. იმიტომ რეალურად როცა გშია და მაშინ იწყებ მაგაზე ფიქრს, შენ გონია რომ მარტო ემოცია გაბრკოლობს, რომ ძალიან შე არა, ფიზიოლოგიაა. ფიზიოლოგია, რომლის ნაწილი ჩემი მადის მარეგულირებელი ცენტრეზის ცენტრალურად ტვინის ღეროში, რომელიც ყველაზე ძველი წარმონაქმნია ევოლუციურად. ზემოდან ადევს ტვინის კერქი. ეს არის ჩემი რაციონალური მე. ეს არის პასუხისმგებელი გადარჩენაზე. გადარჩენას და რეპტილიურ ტვინს უერთოს ვერაჯობებს, წონაში კლება მინდა ენერგიულად უნდა ვიყო ტვინი. სწორედ ამიტომ ეს რო ყურილს სანამ ეს იყვირებს, 10-ქულიანი შკალა იღე. ტები არ უნდა კონდეს რა. ზუსტად ამ 10-ქულაზე კი არ დაიწყო შიმშილდი გამოძახება, დაიწყა 6-ზე, 7-ზე და ბევრჯერ რო გამოიძახე. სანამ მოგშივდება მანამდე. იდეალურ შემთხვევაში, იმიტომ რომ რეალურად ხო შკალა რაღაცა ქულაზე მაინც გშია. ხო, შეგვიძლია დავარქვათ, რომ 5-მდე არ მშია. რაღაცა ქულაზე თუ არ გშია, ესე იგი არასწორად ჭამე, იმიტომ რომ გადამძღარი ხარ. იქნება 4 საათი გავიდა. არა, მე რას ვიძახი, იცი? ცოტა მაინც სულ უნდა გშიოდეს რა. идеალურ სიტუაციაში. 80%-მდე მიიყვანე შენი კუჭი. ანუ მეც შეჭამდი რომ რამე იყოს. კი, ცოტა სულ უნდა გშიოდეს.
რამდენი ხანში ერთხელ ჭამ ხოლმე? 3 საათში ალბათ რა. 3 საათში ერთხელ. 3 საათში ერთხელ ჭამ კი. რა წერტილია, სადაც რო გადააცდინო, იძახი რომ უკვე აიხა ვეღარ ვაზროვნებ. აი, რაც ეს ნაღულის პრობლემა დამიწყო, მაგის მერე როგორ არის, იცი? თუ შევატყე რომ ცუდად ვარ. მივხვდი რომ დავაგვიანე ჭამა რა. იმიტომ რომ როგორც კი შევჭამ, მალევე კარგად ხდები. ეთყობა რომ ივსება რაღაცა და ესა. იცლება. და სანამ აწუხებს. რა საინტერესო რაღაცა ყოფილა რომ მე მაგ მხრივ არ მიფიქრია არასდროს. მიუხედავად იმისა, რომ 50 კილო მაქვს თავის დროს დაკლებული რა, არ მიფიქრია მაგ მხრივ არასდროს. კუჭი არის მეორე ტვინი სხეულის და ყველაზე მეტი ნერვული დაბოლოება გადის თურმე კუჭში. მე არ ვიცოდი. თლიან საჭმელებელ სისტემაში. კუჭნაცლავის სისტემაში. თლიან კუჭნაცლავის სისტემაში. და როდესაც ნაღულის ბუშტი დიდდება, განაუბრალოდ დიდდება, შეიძლება თუ კუჭის გაღიზიანებული გაქვს და გაზების ერთვის ვაგუსის ნერვს დააწვეს, რომელიც გამოიწვევს მე რაც მქონდა გულისცემის ავარდნა და ჩავარდნას 80-ზე ჩამოვიდო და 130-ზე ავარდებოდა ჩამოვიდო და სიგიჟე რა, ანუ წესით არ უნდა იყო. თურმე ანუ მაგ ყველაფერს იწვევს ნაღულის ბუშტი, მეტი არაფერი რა. მაგას ნერვულობას საოცრად დამიწყნარდა ნერვები, რაც სწორი კვება დავიწყე. იკლო, აი რა საინტერესო რაღაცა მიკლო, ნახე, ბევრს აწუხებს საქართველოში და მგონია რომ ჭამით მაგის გამოსწორება შეუძლიათ. უბრალოდ არ აქცევენ ყურადღებას. უყურე, პრობლემურ გარემოებებზე ნერვიულობის დონე მიკლო. ანუ ადრე თუ რაღაცა პრობლემა იყო იმაზე თუ ვნერვიულობდი, ეხლა ბევრად უფრო ნაკლებად ვნერვიულობ. აი აშვაგანდას რო დალებდა უფრო ის ახლა დარელაქსებული რა, დაახლოებით მასეთი რაღაცა მოხდა რა, რაც დიეტაზე დავჯექი ისევ. სტრესულ სიტუაციებზე რეაგირების დონე მიკლო. აგზნებადობა შემცირდა რა. სხვათა შორის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო რაღაცას მოგიყვები რა. ეს სადაც კვებაში ძალიან გაუტია იყო ამერიკაში ვეგასში ვიყავე. და იქ არის გორდონ რამზის ბურგერები და 24-hour ბურგერი აქვს, რაღაცა ზღაპარია რა და მანდ დამერხა. 5 დღე მე მგონი, რამდენი ხანი იყო? 5 დღე ყოველ დღე ვჭამდი. და ლაივში მევასება ხოლმე პოკერის თამაში. აზარტული ტიპი საერთოდ არ ვარ, просто როგორც სპორტი პოკერი მევასება რა. და საღამოობით თამაშობდი ხოლმე პოკერს. ძალიან საინტერესო რაღაცა შემომჩნია და კიდე მაგანაც ცოტა შეიყვანა ექიმების შეცდომაში. ბიჭო, ბოლო 2 დღე ჭირდა ეგეთი რაღაცა, რომ დიდ ბეთს რო გავდიოდი, გული მიჩქარდებოდა. და რა და მე მართა მეთქი, არასოდეს ნერვიული ტიპი არ ყოფილი ვარ, ესე თქო რა და ჰუარ ვერდები ნიკა და რაღაცები და ნიკა დაბერდი ბიჭო და რაღაცა და ვეღარ ქაჩავ და თემა. თურმე რა ვერ ქაჩავს, მაო ნაღულის ბუშტი აწვება ვაგუსის ნერვს, ხდის უფრო ემოციურს და რესპონსივ ტიპს, ეს ვაგუსის ნერვი თურმე წნევასაც აკონტროლებს, ყველაფერი ეს რო აქტიურდება წნევას. კაროჩე, ყველაფერში მაგ თემებში ყველაფერში მომიწია ზედაპირულად მაინც გარკვევა რა. და საბოლოო ჯამში იწვევს გულის არასტაბილურ მუშაობას. აი ჩავარდნასავით რო გაწუხებს და რაღაც რო გძნობ, აი ეგეთ რაღაცეებს. ეს ბეთს რო გავიდოდი ხოლმე, ცოტა დიდ ბეთს რო გავიდოდიან რაღაც, ერთხელ იმაზე ბლეფი ტიპს რო გავუკეთე, გული კიდე აუმივარდა რა და მეთქი ბიჭო რა ჯანდაბა მჭირს ტეხა. ანუ შემცხვა, იცი როგორ შემცხვა რა მჭირს მეთქი ბიჭო რა მან ნერვიულებს. რაღაცა აპონტი ახლა კაცი ხარ რა. ამას ნერვიულობ და თურმეს მაო ის არის რა და აი რაც კვება და როგორ დავწნანდი ადრე რო რაღაც ისეთ ემოციურად რო რაღაც ცოტა ისეთი და რაღაცა ეხა ვაფშე დაჩილაუთებულია. ხო აი ბევრად უფრო ბევრად უფრო მარტივად ყველაფერს. მე მგონია რომ სტრესის მენეჯმენტის ერთ-ერთი მთავარი გარემოება არის სწორი კვება რა. იმიტომ რომ აი ნერვულ დაბოლოებებს რაც უფრო ნაკლებად შეაწუხებს კუჭის ორგანოები, მით უფრო მშვიდად იქნები რა. ამასობაში ნიკა ნაწლავებში ცხოვრობს ბაქტერიები და მიკროორგანიზმები და მარტო არ ცხოვრობთ. ადამიანის თითო უჯრედზე თითო მიკროორგანიზმი ცხოვრობს ძირითადად ჩვენ საჭმელებელ სისტემაში. მათგან მკვება ჭირდებათ. იმაზე მეტი კავშირი ქონია საჭმელებელ სისტემას მთლიან სხეულთან, გლუკოზის კონტროლთან, ნერვულ სისტემასთან, იმუნურ სისტემასთან, ვცივდები, არ ვიცი, ყოველ მეორე დღე სიცხე მიწევს, რა ხდება? ალკოჰოლის ამტანიანობასთან ყველაფერთან. ეგ კიდე წინ კვლევისაგანია და ძალიან ინდივიდუალური ეგ მიკრობიომის ამბავი. სწორედ ამიტომ ეგ ძალიან კაი მიგნებაა და სწორი. ეხლა შენახიდან მიდიხარ სამსახურში შეხვედრაზე თანამშრომლებთან. შენ როგორც
მეწარმე და ადამიანი, ვისაც სხვა ადამიანები აბარია სამსახურში და მთლიანი წინსვლა კომპანიის არის არა მარტო შენს დამოკიდებული, არამედ ადამიანებიც მუშაობენ. რას ისურვებდი? რომ ყველა ვარჯიშობდეს ჩემი თანამშრომელი. ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად ნახე როგორი ტიპი ვარ, იცი, ძალიან პერსონალიზაციის მომხრე ვარ რა. ეხლა მაგალითად ჩემი მეგობარი მეუბნება რომ ბიჭო ძილი ვერ გამოვასწორეო რა და რა. ბიჭო ძილი ვერ გამოვასწორეო რა, მაგის დედავატირეო. დღეღამეშიო 12 საათი მჭირდება ძილიო. ასეთი რამე გაგიგიაო და ტიპი არის ერთ-ერთი დიდ ბანკში წამყვან თანამდებობაზე. შევასდა ეს ვაკაცური ერთად შეჭება მეთქი ანუ ხო ხედავ რომ სადავდე მოხვედი ახალგაზრდა ბიჭი ხარ და აი კიდე რა გეძინოს რა რო გვიძავს ხო მუშაობ არა ომარაო ბიჭო რაღაცაო ესო ცუდი არ არის რა ცუდი მე ყველა ადამიანი და აინშტაინს ეძინა დღეღამეში 16 საათი და აი კიდე რა გეძინოს რა თუ ეგრე უკეთესად მუშაობ გეძინოს ანუ მე ვარ მაგის მომხრე რა თუ უკეთესად ხარ გეძინოს მაგრამ ადამიანის უმეტესობა რა ვარჯიშის და აქტიურობის შედეგად კიდე უფრო უკეთესად ხდება არის იშვიათი გამონაკლისები, ახლა მაგალითად ამბი მე რო 12 საათი მეძინოს, იმ დღეს ვერაფერს ვერ გავაკეთებ, გათიშული ვიქნები რა და ამას ჭირდება. არის და კარგად მუშაობს მაგის ტვინი რა, როცა კარგად ძინავს, დიდი ხანი ძინავს რა, მისთვის საჭიროა რა. შეიძლება იქ რაღაცა პრობლემებს გაურბის ამითი და მაგიტომ შვიდდება ძილის დროს ან რაღაცა ხდება, რა მნიშვნელობა აქვს რა ხდება, ხო კარგად მუშაობს. всё, ეძინოს რა, მაგის მომხრე ვარ. მაგრამ ის ვარჯიში ძალიან ისეთია რა, ყველაზე გამართლებული თემაა ჯერჯერობით. ამიტომ კარგი იქნება თუ ივარჯიშებენ და იმ გამორჩეულებმა, ვისაც სხვანაირად ჭირდება, არის ვარჯიშო რა უყო ახლა. ნიკა, შენ ახლა მეუბნები რომ არსებობს ინდივიდუალიზმი და პერსონალიზაცია და აქეთკენ მიექანება მედიცინა, ნუტრიციოლოგია მიდის პერსონალიზაციამდე. ჯერჯერობით არ ვართ ამ წერტილში მისული, მაგრამ 2040 წელს, როცა იმდენად იქნება გამჯდარი ხელოვნური ინტელექტი მედიცინაში, რომ მეკეთება საათი, რომელიც ნუტრიენტების სტატუსს განმისაზღვრავს და ყველაფერს მეტყვის ჩემზე მორგებულს, მაგამდე მივალთ, მაგრამ ჯერ დროა. და ეგ არის წარმოიდგინე ის 20% აი cherry on top-ს რო ეძახიან ტორტის ზემოთ რო ალუბალია ყველაზე მეტად რომელიც გინდა. მაგრამ ამასობაში ხა შემიძლია რომ არის 80% ბაზისების, რაც დიდი ალბათობით უმრავლესობა ადამიანში წინ წაწევს. ესეთია კარგი ძილი, ესეთია ვარჯიში, ესეთია დაბალანსებული კარგი ძილი რა არის? არა, კარგი ძილი ცუდი განმარტებაა. სწორი დრო, საათი ძილი. სწორი დრო და სწორი ხარისხი. ხო, იმიტომ რომ ვიღაცისთვის კარგი ძილი შეიძლება იყოს 12 საათი, ან ვიღაცისთვის 4. 7 საათნახევარი 9 საათი არის საშუალო სტატისტიკური შუალედი უმრავლესობა ადამიანს და ეგეც გენებზეა დამოკიდებული. ძალიან მცირედი ადამიანები არსებობენ, ვისაც 5 საათი ძილი ყოფნით. კომპანიებში ვატარებთ ხოლმე შეხვედრებს, ვეკითხები და ძილზე გადავდივართ. ვეკითხებით, აბა ვის რამდენი ხანი გძინავთ? და ვიწყებ 9, 8, 7, 6 და ბოლო ხელი ვინც რჩება და ეს არის ხოლმე დაახლოებით 20-30% დამსწრეების, მეუბნებიან რომ 5 საათი მძინავს. მე შემდეგ კითხვა, კაი და თავს როგორ გრძნობ? რავი, ჩვენ შეულებრივად. და ჩვენთვის სტატისტიკურად რა ეს გენის მუტაცია, რომელიც განაპირობებს ძილის ხანგრძლივობას გენეტიკურად, არის მსოფლიოს მოსახლეობის დაახლოებით 5%-ს აქვს. და მე რეკითხოს რომ ხა თქვენ მარწმუნებთ, რომ მსოფლიოს მოსახლეობის 5% ამ ოთახში მისხეთ ხართ და მაშინ რა ხდება? გახსოვს შებერილობაზე რა თქვი. ზოგიერთ ადამიანს დავიწყებული აქვს როგორ გრძნობს თავს, როცა მართლა სწორი დრო ძინავს მისთვის. ზუსტად. და მაგრამ სწორედ შევა ინდივიდუალური, მაგრამ აბა ცადე. ხო. აბა 1 საათი მოუმატე. აბა ვარჯიში დაამატე. აი მე მაგალითად 12 საათს თუ გადავაცილე დაძინება, მეორე დღეს იმის 20% ვარ, რაც შემიძლია რომ ვიყო. რაც არ უნდა ხდებოდეს, რაც არ უნდა საქმე მქონდეს, აი ყველაფერს ცეცხლი რო ეკიდოს, მაქსიმუმ 11 საათზე მივდივარ ვითიშები ვიძინებ რა. ყოველ შემთხვევაში მასე ვცდილობ რომ ვქნა. ბოლო 1 თვე არის დაახლოებით აურიე და უნდა გამოვასწორო, ცოტა გამხელი ჯობია, მაგრამ ყველაზე კარგად ვარ 10-ზე რო ვიძინებ, 6-ზე ვიღვიძებ, აი ეგ არის ჩემთვის იდეალური. აი ბოლო 1 თვეა რაღაც გვიან მუშაობა მიწევს ხოლმე რა და შევყევი და მაგ პუნქტში ცოტა დამერხა. და ვერც ვარ ისეთ ხოძე. აი 10-ზე რო დავიძინო და 6-ზე რო გავიღვიძო ყოველ დღე, აღარც ვარჯიში მღლის. აღარც არაფერი, ანუ გიჟივით ვარ მთელი დღე რა. ეგ არის ჩემთვის ეგრე. ვიღაცა შეიძლება ღამის 3 საათზე დაძინება ჭირდება. მე ეს ჭირდება. მე ამას უკავშირს ვაკავშირებ იქ რომ თემამა ჩემი თელი დასთავი მასოს 10 საათზე იძინებდა და 6-15 აქ და იღვიძებდა. თვითონ დაამუღამა რომ ესე მისთვის კაია. ხო და როგორც ჩანს მან შთამომავლობას დიდი ისა გენეტიკა, ქრონობიოლოგია და ქრონორიტმი. დიდი მნიშვნელობა აქვს როგორც ჩანს გენეტიკას რა, იმიტომ რომ მეც მასე ვარ. ხო და
და ეგ არის რა, შენ თავზე უნდა ცადო სხვადასხვა რაღაცეები და რომელიც შენზე მუშაობს, ის უნდა მოირგო რა. ეგ არის ოქროს გასაღები. მაშინ როცა ვიცით რომ რაღაც ნაბიჯები დიდი ალბათობით გაამართლებს, მაგის და მიუხედავად ყოველთვის შეიძლება კითხვა და ჩემზე როგორ მოხდება. ამისკენ მიექანება მთელი მსოფლიო, მათ შორის საქართველოში ეს წერტილის მალე დადგება, სადაც პერსონალიზებული მიდგომა მედიცინაში, ნუტრიციოლოგიაში იქნება ერთადერთი უპირობო არჩევანი, იმიტომ რომ ადამიანები აღარ ვფიქრობთ საბედნიეროდ, გადარჩენ არ გადარჩენაზე, ვფიქრობთ უკეთეს ცხოვრებაზე. ჩვენ აღარ გვინდა ჯანმრთელობა, მხოლოდ ჩვენ გვინდა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება. სხვათა შორის მე ვფიქრობ, რომ ეგ მომენტი უკვე დამდგარია, პერსონალიზირებული მიდგომა, უბრალოდ ყველასთვის ხელმისაწვდომი არა, იმდენად ძვირია. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, აი ხა მე მოგიყვები ერთ ისტორიას. კომოს ტბაზე ვიყავი 2024-ში და ვიყავი როგორ ხალხში, იცი? აი ეგრე რო იცინიან რა. აი ყველაზე ბანძი საათი ტიპს ვისაც ეკეთა ხელზე იყო ესე რა ქვია, ერთი ალბათ $70,000 როლექსი. აი ძალიან ისეთი რა, ძალიან ბანძი. აი რიშარდ მილი ბავშვი, 15 წლის ბავშვი და ეგეთი რაღაცეები რა. ეს იყო კონკურსო და ელეგანს არის ეგეთი კონკურსი, სადაც რო აგიხსნა რამდენად დიდარი ხალხი ჩამოდის, გეტყვი რომ მინიმუმ ერთი 20 კაცს ყავდა 30 მილიონი დოლარის ღირებულების თითოს მანქანა ჩამოყვანილი 2 დღით იტალიაში, რომ სხვებისთვის ეჩვენებინა. ერთ ტიპს ყავდა McLaren F1 ჩამოყვანილი, რომელიც 25 მილიონი ღირდა იაპონიიდან. 2 დღით ჩამოიყვანა ხალხსაჩვენა, რომ ყავს და წაიყვანა რა. ხო ხდებიან. აი ეგეთი ხალხი. დარწმუნებული ვარ, რომ იმ დღეს ისინი რო იქ იყვნენ, რამდენიმე ქვეყანაში პოლიტიკური მოვლენები გაჩერებული იყო რა. და ბიჭო, ეგ ანუ ბევრ დიდარ ადამიანთან მქონია რა შეხება, მაგრამ ქართველი მდიდარი რა, ის მდიდარი არაა, ისინი რო არიან. ის სხვა მდიდარია. ის არის როგორი მდიდარი, იცი? იდეალური თმის ღერი რო აქვს, ეგეთი მდიდარი რა. რას აკეთებენ დღემდე ვერ გავიგე რა, მაგრამ რაღაცას რო უეჭველი აკეთებენ, ვიცი. და მანდ მივხვდი რამდენად სხვადასხვაა ჩვენი და მათი ჯანდაცვა. და ყველაზე კარგად ეგ სად გამოჩნდა, იცი? საღამოს წვეულება რო ატყდა, 85 წლის კაციც ეყავდა ძმაო. ცალფეხზე იდგა, არასოდეს არ დამავიწყდება, 85 წლის ვარო, ეგრე მითხრა ცოტა ხნის წინ და გავხედე და ცალფეხზე დგას და აი შუდ უბერავს და დახტის და გაოფლიანდა და დავაიწავიდა და რაღაცა და ეს გვერდზე მაგის ძმაკაცები თავისი ასაკის. არა ძმაო, მეთქი შანსი არა, 80 წლის ხალხი თუ ესე დღეშია, ესე იგი ჩვენ სხვადასხვა სამყაროში ვცხოვრობთ. ვერავინ ვერ დამაჯერებს მე, რომ მაგას და მე ერთი და იგივე დონის ექიმი ვუკურნალობს რა, ანუ მაგის შანსი არ არის. ან ერთსა და იმავე MRT-ში გვაწვენენ, როცა გვჭირდება რა. ანუ მაგის პონტი არ არის. დარწმუნებული ვარ, რომ ვიღაცა მუტანტი ყავთ დაჭერილი, სადაც შევლენ, ის დაასკანერებს, ესე ეტყვის რა ჭირს და მე მიდიან და ვკურნალობენ. აი, პონტი არ არის რა. შანსი აი, ვერ აი მაგდენი შეიძლება ერთი ადამიანიც ეყოდეს ასაკობრივ, მაგრამ ყველა ბიჭო ვისაც ფული აქვს, ყველა ასაკიანი ეგეთ ხოთზე იყოს, ყველაც ეყოლდა. ჩვენთან ხო არის რომ ასაკიანი ტიპები დაჯდებიან ხოლმე და ითვლება ეგ სოლიდურ რაღაცად, რომ ტიპი ზის და სხვებიც ეყოლენ და ეს მაგარი ტიპია, ზის. აი ულტრა რიჩ ვიცაც ქვია, ის არ ზის, ის ცეკვავს და ზის ჯოლებრივი ტიპი რა. არა ძმაო, მაშინ მივხვდი რომ ხო ისინი სხვა სჭამენ, სხვა სვავენ და სხვანაირად კურნალობენ რა. ეგ კარგია, იმიტომ რომ აუცილებლად ტექნოლოგიის განვითარებასთან ერთად დადგება წერტილი, სადაც არ ვიცი, ბოლო წერტილი იქნება უკვდავების ელექსირი და აი ყველაფერი ეხარ ეს გამოს 85 წლის კაცი ცეკვავს ფასითაც და ხელმისაწვდომითაც დაბლა ჩამოიწევს. ელემენტარული პეპტიდები ავიღოთ რა, ოღონდ შეგვასწავლინა და რა მაგარი რამეა. მაგრამ ვერ ვიკეთებ რა, ანუ მეშინია, იმიტომ რომ არავინ საქართველოში პეპტიდი რა არის, რომ მოვიძიე და მეთქი ვიღაცა მითხარით ბიჭო, რომ გავარკვიო, რომ სანამ გავიკეთებ პეპტიდს, რას უნდა მივიღო, აი როგორ ტიპთან მივიყვანეს, იცი რომ აი მეკა, ანუ ადამიანი თუ შეიძლება მეკა იყოს რაღაცის, რომ ალბათ ეგ არის და მეთქი ესე და რით გინდაო რა ეს ვკითხა და პეპტიდი მაგაზე მე არაფერი არ ვიციო. ხო, მან მე სხვა პრობლემაც არის, იმდენად ძლიერია პეპტიდები, რომ თვითონ FDA-იც ებრძვის. ანუ ამოღებულია, აკრძალულია ზოგიერთ შტატში, იმდენად საინტერესო ტიპია, ან პეპტიდი, ეს არის არც ჰორმონი
და არც ის სტანდარტული მედიკამენტები, რასაც მიცხოვთ. არის შუალედური ძალიან ძლიერი, რომელიც არაფერს არ აფუჭებს. ამინომჟავების ჯაჭვია. ზუსტად, აბარად ცილა, რასაც მიიღებდი. ხო. და ისეთია, რომელიც ძლიერია, სწორი ჯაჭვია, ძლიერია და თანამასობაში არაფერს აფუჭებს. ანუ მაგალითად, ადამიანს წუნთის მატება უნდა და იღებს სტეროიდს, ის 37,000 ჯანმრთელობის პრობლემას უქმნის. და მასზე 10-ჯერ ეფექტური პეპტიდია, რომელიც აღდგენაში, რა ქვია, კუნთისმატებაში მეხმარება და GLP-1 მაგრამ არასწორად თუ გაიკეთებ, შეიძლება სიმშვიდე გაზარდოს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, მაგალითად GLP-1 რა არის, მსოფლიოს მილიარდიანი ინდუსტრია წონისკლების სად მოვიდა? პეპტიდამდე. GLP-1 პეპტიდია. რა თქმა უნდა, პეპტიდამდე მივა ყველაფერი ასე მგონია მე. მე ესე მგონია, რომ მალე, ეს 15 წელიწადში აღარ გვექნება დექსალგინი და გვექნება პეპტიდის ტიპი, რომელიც თავის ტკივილს გააჩერებს რა. აი ესე მგონია მე რა. იმიტომ რომ საინტერესო მომენტი გველოდება წინ. მაგამდე მნიშვნელოვანია ჯანმრთელები, ჯანსაღები და ბედნიერები მივიდეთ წინ ჩვენი საყვარელი საქმის კეთებით. ნიკა. Yes. მადლობა. გაიხარე ძმო. გაიხარე. მადლობა მოწვევისთვის.